გამარჯობა. სრულიად ახალი ფუნქცია take ფუნქცია უნდა წარმოგიდგინოთ Excel-ში. მე გიორგი ვარ დათუკიშვილი და თქვენ უყურებთ Microsoft Excel-ის ვიდეო გაკვეთილს. გახსოვთ ალბათ ფუნქციები ინდექსი და ოფსეტი. მოდით ვნახოთ რა საკეთებდნენ ისინი. პირველ რიგში ვნახოთ ფუნქცია ინდექსი, გავიხსენოთ ის მარტივად ინდექსი, სადაც გვახსოვს რომ გვაქვს რაღაც მასივი, საიდანაც ვეუბნებით მაგალითად მეხუთე სვეტისა და უბრალოდ მეხუთე სტრიქონისა და მეშვიდე სვეტის კვეთას ერთ კონკრეტულ მისამართს, ანუ პაულობს და გვაძლევს. ინდექსი ასევე გვეტყვის, რომ მაგალითად მეხუთე და ნოლის ჩაწერის შემთხვევაში მთლიან მეხუთე სტრიქონს გვიბრუნებს და თუ აქეთ დავწერთ ნოლს და აქეთ დავწერთ მაგალითად შვიდიანს, მაშინ მთლიან მეშვიდე სვეტს აბრუნებს. ნახოთ ახლა ოფსეტი. ოფსეტ ფუნქციის შემთხვევაში ჩვენ გვახსოვს, რომ გვაქვს მოცემული წყარო, გვინდა რამდენი სვეტით და რამდენი სტრიქონით გადაადგილდეს და თავიდანვე 00-ს მიუთითებთ, რადგან არსად არ გადაადგილდეს. შემდეგ მიუთითებთ სიმაღლეში რამდენი გვინდა და სიგანეში. მაგალითად შეიძლება მიუთითოთ, რომ გვინდა არ ვიცი 4 და 5. ასეთ შემთხვევაში ამოვიღეთ ცხრილის დასაწყისიდან 4 სტრიქონი და 5 სვეტი. თუ გადავაადგილდებოდით და მაგალითად გავიდოდით მე-6-ე სვეტზე, მაშინ უკვე AG-დან ამოვიღებდით, ხომ? თუ სიმაღლეს, ანუ სიგანეს რეალურად დავტოვებდით სარიელს და სიმაღლეს ვეტყოდით, რომ იყოს 20, მაშინ გამოდის, რომ მთელი სტრიქონი უნდა ამოვიღოთ მე-6-დან სიმაღლეში 20. და ანუ აქ 1, აი ესე. და ამ შემთხვევაში რეალურად მივიღეთ შესაბამისად როგორც ნახეთ ინდექსისა და ოფსეტის სხვადასხვა კომბინაციებით მაინც რაღაც შედეგზე გავედით, ხო? მაგრამ საინტერესო არის ამ ამოცანაში რომ იყოს საჭირო პირველი 5 ხაზის ამოღება, მაგალითად და პირველი 3 სვეტის ამოღება. ასეთ შემთხვევაში რა მოქმედებას ჩავდივართ ოფსეტით, ნახეთ რომ ეს კეთდებოდა, ხო? მაგრამ აი ბოლო რო იყოს საჭირო ბოლო. Ну თუ ერთ ხაზზე ალაპარაკი, თავისთავად ინდექსი კეთდება და იყენებს ამ ამბავს, მაგრამ აი ბოლო მაგალითად აი ეს სტრიქონები ან ბოლო დაუშვოთ რაღაცა მონაცემი. მოდით ნახოთ ახლა ფუნქცია take. ისე რომ ოფსეტში არ დაგჭირდება, ანუ ოფსეტს თუ გამომიყენებდით, ოფსეტში ამ შემთხვევაში მივიღებდით უკანა ნაწილსაც, ანუ ქვედა ნაწილსაც, აღმოთ რეალურად მივიღებდით ისე რომ უნდა გვცოდნო და erase სიგრძე რამდენია და ამ სიგრძიდან მინუს 10-ით გადაგვეთვალა და უშოთ სიმაღლე ბოლო 10 სტრიქონისთვის. აქ კი ახლა რას ვაკეთებთ, ნახეთ, მოვნიშნეთ erase ავალდებულოა, roads ავალდებულოა, ხოლო შემდეგი არგუმენტი ავალდებულო არ არის. ავიღოთ row 5 პირობითად, მივცეთ enter-ი. 5 პირველი 5 მონაცემი წამოიღო როგორც ხედავთ. თუ გვერდით დაუწებოდით და 4-იან სვეტყოდით, ამ შემთხვევაში წამოიღებდა მხოლოდ და მხოლოდ პირველ 5 და 4 ასე ვთქვათ მონაცემს, ანუ 5 სტრიქონი და 4 სვეტი. საინტერესოა რა მოხდებოდა იმ შემთხვევაში, თუ 5-იანის და 4-იანის მაგივრად უბრალოდ შიგნით დავწერდით -3. Okay. ამოიღო 3 სტრიქონი. ოღონ რომელი 3? დააკვირდით ბოლო 3 მონაცემი. და თუ ვეტყოდით, მაგალითად, წამოიღე 5-იანი. ესე იგი, ნახეთ, ბოლო 3 სტრიქონის პირველი 5 სვეტი. და თუ აქ დავწერდით -4-ს მაგალითად, წამოიღებდა ბოლო 4 სვეტს. და რა თქმა უნდა, თუ ფორმულაში -3-ის მაგივრად ზემოთ 3 დარჩებოდა, მაშინ წამოიღებდა აი ამ მონაცემს, ანუ ზემოდან წამოიღებდა მონაცემს. ესე იგი, დადებით რიცხვებს მოაქვს ზემოდან და მარცხნიდან მარჯვნივ, უარყოფით რიცხვებს კი მოაქვს ქვემოდან ზემოთ და მარჯვნიდან მარცხნივ. არაჩვეულებრივი ფუნქცია take-ი, ახალი ფუნქცია, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ take-ი. და გავიწყდეთ, თუ მოიგეწონათ ეს ფუნქცია, მოიწონოთ ვიდეო, დაგვიტოვეთ თქვენი კომენტარი, შეკითხვები, გამოგყვევით ინსტაგრამზე და არ დაგავიწყდეთ, რომ ყოველ ოთხშაბათ საღამოს თქვენ ნახულობთ ახალ თემას Excel-ზე და არა მარტო. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.